Ахла, ჩვენი მკითხვა მდგომარეობს შემდეგში, რას ეუბნებიან საერთაშორისო პარტნიორები რეალურად ქართულ ოცნებას ამ ხანდახან მოზომილი, ხანდახან კიდევ უფრო მკაცრი გზავნილებით, რეალურად რა ესმის ქართული ოცნების ლიდერშიპს. Თამარ ჩუგოშვილი ახლა ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით გავდონ თამარ. Მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. Მადლობა მოწვევისთვის. Დიდი მადლობა. აი სიტყვა საკვანძო, რომ არჩევნები არის საკვანძო, რომელსაც საქართველოს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე 31 დეკემბერს პრინციპში ჩა. Როგორ ჩაერვის ეს არჩევნები? Რა ტესტია ეს ქვეყნისთვის? Აი ყველაფრის გათვალისწინებით, რა ჩვენ თუნდაც გუშინ დღეს მოვისმინეთ? Კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ეხა დინამიკას რო დავაკვირდეთ ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთობის, ანუ როგორ გავდივართ ამ გზას, ხო? Სულ ცოტა ხნის წინ მათი მხრიდან გზავნილები და ტონი იყო ძალიან მკაცრი, უფრო მძიმე ვიდრე ჩვენ ოდესმე გვქონია. Ეხლა არის ცოტა შერბილებული შედარებით და ეს შერბილება გამოიწვია ორმა რამემ. ერთი არის 8 მარტის შეთანხმება, საკონსტიტუციო ცვლილებები, ანუ საარჩევნო სისტემის ცვლილება, შეწყალება იმ პირების, რომელიც მოლაპარაკების საგანია. Გულავა ოქრუაშვილი და მეორე ასპექტი არის მოლოდინი. Ანუ მოლოდინი რა მოხდება არჩევნებზე, რა მოხდება წინა საარჩევნო, უშუალოდ არჩევნების დღეს და არჩევნების შემდგომ. ეს არჩევნები, ანუ ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ არჩევნები ტესტია და ანუ რა თქმა უნდა არჩევნები არის ყველაზე მეტად გამოხატავს იმას ქვეყანა, ყველაზე მეტად აჩვენებს ქვეყანაში დემოკრატიული სტანდარტები არის თუ არ არის, ხო? ანუ ცალკეული შემთხვევები, ცალკეული кейსები, ასე ვთქვათ, უფრო მუდმივად არის, მაგრამ არჩევნები ეს არის მასიური ქვეყნის შიგნით მოვლენა, სადაც ყველა მოქალაქე მონაწილეობს და ის როგორ მიმდინარეობს, ეს განსაზღვრავს აჩვენებს ყველაზე კარგად ქვეყანას დემოკრატიის კუთხით რა მოწმობა. Სწავლობ რაღაცას და გაქვს გამოცდა, დაახლოებით 100-ზე ქვეყნის. ამიტომ ზოგადად კი არის არჩევნები ტესტი, მაგრამ ეს არის განსაკუთრებული არჩევნები, ეს არ არის უბრალოდ არჩევნები, რომელიც რაღაცა მორიგი ტესტია. მარტივი მიზეზის გამო, იმ მიზეზის გამო, რომ ბოლო პერიოდში ქვეყანამ აჩვენა ცუდი სახე, ასე ვთქვათ, ანუ იყო მოვლენები, რომლითაც საქართველოს აჩვენა ცუდი რაღაცეები, ის რასაც საქართველოსგან მიჩვეული არ არიან. არიყვნენ საქართველოსგან მიჩვეული, საქართველო უფრო ასე ვთქვათ, მოწინავე, კარგ ქვეყანად ითვლებოდა აღმოსავლეთ პარტნიორობაში, აღმოსავლეთ პარტნიორობის მიღმაც კი ზოგ შემთხვევებში და მოხდა ისეთი მოვლენები, რომელმაც აბსოლუტურად სხვა სახე დაანახა, ასე ვთქვათ, ჩვენ ქვეყანაში რა ხდება ამასთან დაკავშირებით. მით უმეტეს, რომ ორი ვადა გადის ხელისუფლებას, გასდის იმ ხელისუფლებას, რომელსაც აქვს ჰქონდა საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომელსაც სრული მონოპოლიზაცია გაკეთებული ძალაუფლების და შესაბამისად ახლა როგორ რა პროცესები წავა ამ სიტუაციაში, როდესაც ყველა რესურსი ერთი პარტიის ხელში არის, ორი ვადა უკვე ამოწურულია და როგორც წესი დემოკრატიულ ქვეყანაში ორი ვადა არის ხოლმე მაქსიმუმი, რაც ხელისუფლებას ერთ პარტიას შეუძლია, იმიტომ რომ დემოკრატიული ქვეყანა გულისხმობს, რომ გარკვეული ცვეთა ერიცხება, ხო, პარტიას, როდესაც კრიტიკული მედია გაქვს, როდესაც კრიტიკული სამოქალაქო საზოგადოება გაქვს, როგორც წესი 8 წლის მერე ორი ვადის მერე, როგორც წესი საზოგადოება ფტება ხოლმე გარკვეული ცვლილების გასაკეთებლად და ამერიკაშიც კი ყველგან, ანუ ორი ვადა არის, როდესაც ეს ორვადიანი ციკლები შეიძლება ერთ ვადაში შეიცვალოს, მაგრამ თვითონ ამერიკასაც ძალიან, ანუ ორ ვადაზე მეტი ეს შეუძლებელია, ასე ვთქვათ, იმ სისტემითაც და ანუ გამოტოვებული წლების და დაბრუნების შემთხვევაში ძალიან რთული არის ამის მოხერხება, როგორც წესი 8 წელს მიღმა, ანუ 12 წელს, 16 წელს, 20 წელს გადიან ავტორიტარული ქვეყნები, ავტორიტარული რეჟიმები და დემოკრატიულ საზოგადოებაში ძალიან რთულია, რომ პარტიამ ეს მოახერხოს, რაღაც წარმოუდგენელი მოვლენა უნდა იყოს. ამიტომ ბევრი ფაქტორი არის ერთად, ესეთი კრიტიკული არ იქნებოდა მაინც. ანუ ხელისუფლება, რომელიც მესამე ძალით ცდილობს ხელისუფლების შენარჩუნებას ნებისმიერ ქვეყანაში, განსაკუთრებით გამადიდებელი შუშის ქვეშ არის. სამაზღვრის, ანუ ეს თავისთავად არის ფაქტორი, მაგრამ ეს თალკე აღებული არ იქნებოდა ასეთი მნიშვნელობის, რომ არა ის მოვლენები, რომელმაც აჩვენა, რომ ანუ ნოემბერმა რა აჩვენა? ნოემბერმა აჩვენა, რომ ხელისუფლება ებღა უჭება, ანუ მართველი პარტია სასო წარკვეთილი ებღა უჭება ხელისუფლებაში დარჩენას. ამიტომ ჩააგდო ის საკონსტიტუციო ცვლილებები და ეს ამის მაჩვენებელი იყო. ანუ იმის მაჩვენებელი კი არისო, რომ დემოკრატიული ქვეყანა, დემოკრატიული პარტიები ვართ, ხან მოვიგებთ, ხან წავაგებთ და ეს ნორმალური პროცესია. ანუ თუმცა გუნდის ნაწილმა გააკეთა არჩევანი, მათ შორის თქვენს და დატოვეს უმრავლესობა, სვირი ფასი დაუჭდა ქართულოსნებას მაშინ, არ ხართ მისი ნაწილი უკვე, მაგრამ და ის ზუსტად ის ადამიანები, ვინც იყავით სპიკერები საერთაშორისო პარტნიორებთან, ვისაც გენდობოდნენ ასე თუ ისე პირისპირ დიალოგებში, ეს ნაწილი ქართულოსნებმა დაკარგა. ეს ნაწილი მაშინ მოშორდა და ეხლა ცდილობს აღდგენას ამ ნაწილის. ამიტომ ამ არჩევნებს ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა აი ამ მიზეზების გამო, პირველ რიგში,
ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება დამკვირვებლებს, რომელიც თქვენ ახსენეთ და ანუ მათ ყოფნას, მათი როლი იქნება ძალიან დიდი და ეს არ იქნება ჩვეულებრივი, სამწუხაროდ არ გვეყოლება ჩვენ იმ რაოდენობით დამკვირვებლები, რაც გვყავს ხოლმე, ჩვენ გვყოლია ათასობით და ათიათასობით დამკვირვებლები ქვეყნის გარედან შემოსული, ან ძალიან დიდი ენ რაოდენობით დამკვირვებლები ჩამოსული, რომლებიც ყველა უბანს, ყველა დეტალს აკვირდებოდნენ არა მხოლოდ არჩევნების დღეს, არამედ თვეებით ადრე არჩევნებამდე. ამ ვირუსის გამო სამწუხაროდ ჩვენ ამის ფუფუნება არ გვაქვს, რაც ცალკე დიდი საუბრის საგანი არის და თქვენ ინტერესისაგან, თქვენ ინტერესი თუ არის ამაზეც შეგვიძლია დეტალურად ვილაპარაკოთ. მაგრამ მთავარი რისი თქმა მინდა, იმის თქმა მინდა, რომ ეს არჩევნები როგორ წავა, ხელისუფლება როგორ ჩაატარებს, რამდენად თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩაატარებს, დამკვირვებლები რამდენად შეაფასებენ ამ არჩევნებს როგორც სამართლიან არჩევნებს, არამხოლოდ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, არამხოლოდ არჩევნების დღეს, არამედ ყველაფერს, რაც წინ უსწრებს უშუალოდ არჩევნების დღეს. ეს განსაზღვრავს რას? ეს განსაზღვრავს იმას, დასავლეთ რა ურთიერთობა ექნება საქართველოსთან. დასავლეთ ენდომება საქართველოს როგორც პარტნიორი, დასავლეთ ენდომება საქართველოს როგორც დაცვის ქვეშ მყოფი ტერიტორია თუ არ ენდომება. ანუ მე მგონია, რომ ამას ექნება ძალიან დიდი პირისპირ მისი პრობლემების წინაშე. ეს არის პრინციპი. მე დავიფაროს, იმიტომ რომ ჩვენ პირისპირ რო დავრჩეთ, ჩვენგან არაფერი არ დარჩება. ამიტომ ეს არის მეზობელი რუსეთის სამწუხაროდ. ახლა ჩვენ გვითხრეს, რომ აი ამ გამოცდის ჩაბარებისთვის კონკრეტული საგნები გვაქვს ჩასაბარებელი, ფაქტობრივად გვითხრეს, რომ ხელისუფლებამ თავი შეიკავოს მედიის თავისუფლებაში ჩარევისგან, მედიის მფლობელთა წინააღმდეგ პოლიტიკურად მოტივირებული საქმეებისგან, გადადგას ნაბიჯები უცხოური და შიდა აქტორების მიერ დეზინფორმაციის საკვეთად, მოახლოებული საპარლამენტო არჩევნები გადამწყვეტი იქნება დემოკრატიული მიღწევების დასადასტურებლად. აქვე გვიწერია ის, რომ აი პირდაპირ ჩაგვიწერეს, მე მგონია რომ ძალიან გასაგებია, მიუხედავად იმისა რომ ზოგადი იყო დღეს ქართული ოცნების ლიდერების შეფასება აი ამ რეზოლუციაზე, რომელიც ევროპარლამენტმა მიიღო, პირდაპირ წერია, რომ გადადგას ნაბიჯები, დახვეწოს კანონმდებლობა რისთვის, რომ აღმოფხვრას გამოვლენილი ხარვეზები და გამოწვევები, მათ შორის ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, თუ კამპანიის და სხვა სათანადო არასათანადო დაფინანსების მეთოდები, ასევე ძალადობის დაუსჯელობა, ხმების ყიდვა, მათ შორის COVID-19-თან დაკავშირებული სამთავრობო პროგრამების მეშვეობით. აი ასე. ეს რა გარკვეული მნიშვნელობა არის უკვე. კი ბატონო, პრესრელიზიც იყო, რეზოლუციაც იყო, პირდაპირ გვითხრეს რა არ უნდა გავაკეთოთ, რომ ეს იყოს დემოკრატიის ტესტი, ასე თქვა. კი, ეს არის, ეს ანგარიში არის კონკრეტულად ასოცირების შეთანხმების შესრულების ანგარიში. ანუ ეს არის სპეციფიური დოკუმენტი, რომელიც კონკრეტული სამოქმედო გეგმის შესრულებას ამოწმებს. ამ ეს რა თქმა ვინაიდან ასოცირების გეგმა თვითონ ყოვლის მომცველი დოკუმენტი არის, ამიტომ ბევრი რამ ხდება შიგნით, მაგრამ არჩევნების შეფასებას, ასევე ზოგად შეფასებას ეუთოს მხრიდან და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან კიდევ უფრო ფართო არეალი ექნება, ანუ კიდევ უფრო ფართო შეხედავენ საკითხებს. ეხლა რა შეეხება ასე ვთქვათ, რა არის გადამწყვეტი და რა არის წამყვანი? თქვენ ახსენეთ, დაიწყეთ მედიით საუბარი და მედია არის შემხვდა ესეთი თორე. არა, სწორიც არის, ანუ სწორიც არის, ანუ ერთ-ერთი მთავარი არის მედია. ჩვენ გვაქვს დღეს სერიოზული პრობლემა. პრობლემა არის ის, რომ მედიაგან არ გვაქვს ძალიან ბევრი, იმაზე მეტი მედია საშუალება გვაქვს, ვიდრე ჩვენი მოსახლეობის რაოდენობას, მე მგონი ამ ზომის ქვეყნებს აქვთ ხოლმე. ანუ მედიის ნაკლებობა კი არ არის, უბრალოდ ნაკლებობა არის ობიექტური, მიუკერძოებელი, დაბალანსებული და არაპოლიტიკური ინტერესების გამტარებელი და ასეთი ცოტა ძალიან. და ანუ მოქალაქეს იმისთვის, რომ მე როგორც ამომრჩევლოს, იმისთვის, რომ შემეძლოს არჩევანის გაკეთება, მე უნდა მქონდეს ინფორმაცია. მე თუ ინფორმაცია არ მაქვს, მე თუ ტვინს მირეცხავენ 24 საათი, ჩემი უფლება რომ არჩევანი გავაკეთო, უკვე აპრიორი შეზღუდულია. მე თუ ვარ ჰიპნოზის ქვეშ და ვისმენ სამთავრობო პროპაგანდას მუდმივად, ან თუ მე ვარ რაღაც ასეთი პარტი ული მედია ხაზების გავლენის ქვეშ, ჩემი უფლება რომ გავაკეთო არჩევანი უკვე შეზღუდულია, იმიტომ რომ მე აპრიორი არ მომაწოდეს ის ინფორმაცია, რომელიც მე მჭირდებოდა იმისთვის, რომ გადაწყვეტილება მინდა. ეს გასაგებია, თუმცა მაინც გადამწყვეტი არის, რომ პლურალისტური აზრები ის მოდეს და არის და იმიტომ თქვენ ყველა ინფორმაციის, ყველა სახის ინფორმაციის მიღების საშუალება გქონდეთ, ანუ კრიტიკული არხები არსებობდეს და თქვენ გადაწყვეტოთ. კრიტიკული არხები არის საცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კრიტიკული არხების არსებობის გარეშე საერთოდ გამორიცხული არის, რომ ანუ რეალობა ალტერნატიული აზრი არსებობდეს. ანუ ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ მედიის ნაწილში, მედიაზე არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა, მედი თქვენზე ჟურნალისტებზე არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა, რომ მოქალაქეებს ქონდეთ
ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლად. Მათ პრობლემები ციცოდნენ, მიღწევები ციცოდნენ, მაგრამ კრიტიკული აზრის მოსმენა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ისე რომ არჩევანი გააკეთა. ახლა ხელისუფლება ცდილობს შეზღუდოს ნუ მედია ფონი ძალიან შეიცვალა, ხო? ანუ მე რუსთ პრინციპში სტრასბურგის სასამართლო გადაწყვეტილებამ ლანდშაფტი შეცვალა თვისობრივად, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვქონდა დომინანტურად უფრო კრიტიკული მედია საშუალებები და უფრო კრიტიკული არქის აზრი ისმოდა, ეხა ეს არის პირიქით. ანუ არსებობთ თქვენ, არსებობენ სხვა არხები, მაგრამ ეს არის ბევრად უფრო დაბალ დაბალხმაზე ისმის, ასე ვთქვა. და საკურველი არ არის იმდენწლიანი არხები რა და არ არის ჩვევამაღურებლის და ასე შემდგომ. კი ბატონო. ამიტომ ამ ხრივ ეს პრობლემა გვაქვს, ეხლა რაც შეეხება მოსყიდვას, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას და ასე შემდგომ. ამ ყველაფერმა თუ მიიღო დიდი მასშტაბები, ეს იქნება ფაქტობრივად გაყალბება, ასე ვთქვათ, არჩევნების, ანუ ფონის მომზადება იმისთვის, რომ ნუ კოვიდმა ძალიან კარგი ფონი შეუქმნა ხელისუფლებას, ხო? ანუ კოვიდმა მისცა შანსი პრინციპში ვერ მიედავება, ასე ოპონენტი ღია ბიუჯეტი, ანუ ბიუჯეტის დიდი ნაწილი აიღოს და დაარიგოს ამ ასე ფულად დაარიგოს, რასაც ვერცერთ შემთხვევაში, ვერცერთ სხვა სიტუაციაში ვერ იზამდა, რასაც ყველა შემთხვევაში ჩაუთვლიდნენ მასობრივ მოსყიდვად, ამორჩევლის მოსყიდვად და რაც აპრიორი ლეგიტიმურობას არჩევნების დააყენებდა კითხვის ნიშნის ქვეშ. ნებისმიერ სხვა სიტუაციაში, ეხლა იმის გამო, რომ ეს პანდემია ლეგიტიმური საფუძველი არის, ასე ვთქვათ, თანხის დარიგების და ჩვენ ერთადერთი ქვეყანა არ ვართ და სხვა ქვეყნებიც ამას აკეთებენ, ამიტომ ძალიან კარგი საფუძველი შეუქმნა ხელისუფლებას და მართველ პარტიას, რომ უდიდესი რესურსი, რომელიც არის ბიუჯეტი, ადგეს და დაარიგოს თანხის ბათ, რომელიც მოსახლეობისთვის პარტია და ხელისუფლება გაიგივებული არის ისეთ მანდატისგან, ვერასხვავებს რომ იმ ბიუჯეტში იმ ოპოზიციის ფულიც არის და იმ ნებისმიერი მოქალაქის გადახდილი გადასახადი არის ის და ეს არ არის ერთი პარტიის საჩუქარი, ასე ვთქვათ. მაგრამ ნუ ყოველთვის ვითარება ასეთია და ოპოზიციისთვის ეს სერიოზული გამოწვევა, სერიოზული პრობლემა და ძალიან გაუჭირდებათ ამასთან გამკლება და ამის ახსნა კიდევ მოქალაქეებისთვის, რომ ეს პრობლემა არის ამის გაკეთება. და ეს კარგად ესმით უცხოელებს, აი აქ ჩანაწერი იყო ზუსტად ამაზე. კარგად, კი, მათ ისინი ფრთხილებენ ამის შეფასებაში, როგორც გითხარით, კოვიდი რომ არ არსებობდეს, ეს აპრიორი დაკვალიფიცირდებოდა როგორც უპრეცედენტოდ მასშტაბური მოსყიდვა, მაგრამ ეს ახლა ასე ვერ დაკვალიფიცირდება, უფრო ფრთხილად იქნებიან ამის შეფასებაში, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორი იქნება, რომელსაც ყურადღებას მიაქცევა. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ რა მოხდაო აქამდე, იგივე ჩაგდება პროპორციული სისტემის, აქ კიდევ წერია ასეთი რამ, რომ 2019 წლის ივნისში პოლიციელთა მიერ ძალის გადამეტების ინციდენტის დემონსტრანტებისა და ჟურნალისტების მიმართ უნდა გამოიძიოს საქართველოს ხელისუფლებამ, ეს არის ასევე მოთხოვნად და ასევე მნიშვნელოვანი საგარეო გამოწვევები გაქვთ ოკუპირებული ტერიტორიები, ამას გვახსენებენ, რა საკვირველია. ახსენეთ დამკვირვებლები. პრინციპში ყველა არჩევნების მეორე დღეს ელოდება ეუთო ოდირის დასკვნას, ეს არის ასე ვთქვათ სახელმძღვანელო, რომელმაც უნდა გვითხრას რა მოხდა ამ ქვეყანაში რეალურად. ავტორიტეტული დასკვნა გვეყოლება დამკვირვებლები, მათ შორის გრძელვადიანიც და მოკლევადიანიც. NDI IRI-ის დამკვირვებლებზე მუშაობთ, რომ შეძლონ ადგილობრივ დონეზე, ეს იყო პომპეოს გზავნილი. მის მიერ ხსენება ამ წერილში NDI IRI-ის, რომელსაც ძალიან არაკორექტულად შემიძლია ამ სიტყვის გამოყენება მოიხსენიებს ქართული ოცნების ლიდერშიპი. კი ბატონო, აი დღესაც იყო ირაკლი ყობახიძის ფრაზა მომხდა მაგალითისთვის ყურში, ხომ? აი როცა ამერიკის სახელმწიფო მდივანი გეუბნება, რომ ეს ხალხი მოდის იმისთვის, რომ თქვენ დემოკრატიული არჩევნები ჩაატაროთ და ჩვენ ვართ თქვენი პარტნიორები და ის არის სტრატეგიული პარტნიორი ჩვენი, ხომ? და ისმის ამ ასეთი განცხადებები მართველი გუნდის ლიდერშიპის დონეზე, ეს რა ფენომენია? ხო, ნუ ერთის მხრივ ჩვენ ხელისუფლება გვეუბნება, რომ ისინი ყველაფერს აკეთებენ, რომ საერთაშორისო დამკვირვებლები ჩამოვიდნენ და მე მგონია, რომ მათ აწყო, უბრალოდ მათ ჭირდებათ ძალიან, რომ საერთაშორისო დამკვირვებლები ქვეყანაში იყვნენ. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ გვექნება დიდი ვაკუუმი საერთაშორისო დამკვირვებლების კუთხით? ამ ვაკუუმს შეავსებენ ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციები. საოცრებლად ასე მოხდება, ასეც უნდა იყოს, იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ დაკვირვების გარეშე დარჩეს საარჩევნო პროცესი. ეს დამკვირვებლები ვინ არიან? ადგილობრივი დამკვირვებლები, ხო? ესენი არიან ძალიან გამოცდილი ორგანიზაციები, რომლებსაც წლების ისტორია აქვთ ცოდნა. ეს არის საერთაშორისო ჭრულობა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის სამართლიანი არჩევნები. ესენი არიან ძალიან პროფესიონალი დამკვირვებელი ორგანიზაციები, მაგრამ ხელისუფლებას აქვს მათთან სერიოზული კონფლიქტი უკვე წლების განმავლობაში და კრიზისში არის ურთიერთობა შესული მართულ პარტიასა და აი ამ სადამკვირვებლო ორგანიზაციებს შორის. ამიტომ საერთაშორისო აქტორებთანაც კრიზისი ასე თქვა შეიძლება იყოს, რომ რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ მაინც უფრო
უნდა წესით თვითონ უნდა თვლიდნენ ახლა ჩემი აზრით, რომ მათ ჭირდებათ, რომ საერთაშორისო დამკვირვებლები აქ იყვნენ. მეორე არის ის, რაც კონკრეტულად რაც უკავშირდება ფოლინგს, ხო? ანუ საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვას. ანუ საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვას მართველი პარტია ებრძვის იმ ორი კონკრეტული კვლევის, რომელსაც ახორციელებს NDI და IRI. სხვა პრეტენზია არ აქვს მართველ გუნდს ამ ორ ორგანიზაციასთან. ეს დღევანდელი განცხადებებაც იყო ამ კვლევის კონტექსტში გაკეთებული. მიუხედავად იმისა, რომ მე უფრო რეალიბერად, უფრო რეალისტურად მეჩვენება IRI-ის კვლევაში მოცემული ციფრები, ვიდრე რუსთავი ორის მიერ გამოქვეყნებული, თუ ასე ვთქვათ, პარტიულ კვლევებში გამოქვეყნებული ციფრები, მაგრამ რომც არ მოწონდეს მართველ პარტიას, ასე საუბარი ამ ორგანიზაციებთან არ შეიძლება. ეს არის გიგანტი ორგანიზაციები, უდიდესი საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც არიან ფაქტობრივად პოლიტიკური წრეების წარმომადგენელი ჩვენი თავარი საერთაშორისო სტრატეგიული პარტნიორის და უკაცრავად, მაგრამ ქართული ოცნება თვითონ იღებს დახმარებას ამ პოლიტიკური ორგანიზაციებისგან, ტრენინგების და სხვადასხვა ასე ვთქვათ ფორმებით. ამიტომ, ნუ ეს უბრალოდ თვითონ გაარკვიონ, თვითონ დახმარების გამოცდილება არჩევნების არც ისე მაღალი აქვს ქართულ ოცნებას, მათ მიერ ჩატარებული კვლევები, როგორც წესი, არ ემთხოვდა ხოლმე არჩევნების შედეგებს, მათ შორის მეორე ტურებთან დაკავშირებით. ზოგადად ეს ისტორია გვაქვს ჩვენ, რომ კვლევები და არჩევნების შედეგები ცდება ხოლმე საქართველოს ერთმანეთს და სოციოლოგიამ სამწუხაროდ ცოტა დაზიანდა ასე ვთქვათ ჩვენს კონტექსტში, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადებაც იყო Edison Research-ზე, მე ვიქნები ამ შემთხვევაში დავიცავ ფორმულას, ინტერესებს ფორმულას აქვს დაკვეთა Edison Research-ზე, რომელიც ძალიან ავტორიტეტული ორგანიზაციაა, ჩვენ მქონდა ორი დღის წინ კვლევები და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა თქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეპუტაციული და ავტორიტეტული ორგანიზაციები ატარებენ ასეთ კვლევას. პრინციპში ეს ერთადერთია, რამაც შეიძლება პოლიტიკური კლასი შეაკავოს იმისკენ, რომ არ ვენდობი, არ იძახოს ყველა არჩევნების წინ, მაგრამ არაკავებს, ხო, ფაქტია, რომ არაკავებს, ხო, მიუხედავად იმისა, რომ IRI ხელისუფლებას როგორც დამკვირვებელი ორგანიზაცია ჭირდება, ამან ვერ შეაკავა ისინი, რომ ეს განცხადებები გაეთქვა. ხო, და აი, რას მიანიშნებს, რატომ თამარ თვითონ ამბობე, რომ 50%-ზე ზევით აქვს ეს მონაცემი? არც ძალიან მარტივია, ეს არის, ეს არის ფსიქოლოგიური მომენტი მხოლოდ, ანუ მოსახლეობას უნდა გაუჩნდეს განცდა, რომ ისინი მომგებლები მოიგებენ, არა მხოლოდ მოიგებენ, არამედ გამანადგურებლად მოიგებენ და ეს განცდა უნდა გაჩდეს და უნდა გაჯერდეს, ასე ვთქვათ. ეს არის, ანუ ეს პიარ ტექნოლოგიური ნაბიჯია და თვითონაც არის რა. ჩემი აზრით მათ იციან, ანუ ეხა რაღაც კვლევებს უყურებდი და ბოლო-ბოლო ყველაფერს რო თავი დავანებოთ, იმდენი არის უარი პასუხზე, უარი, რომ ამხელ ალოკაციის გაკეთება უბრალოდ, ანუ ამხელ ალოკაცია 60%-ს და 40%-ს ალოკაციით ესე მარტივად რო ანაწილებ, იმას ცდომილება ისე ესდება იმ კვლევას, რომ ანუ აპრიორი აწდება. მაგრამ ედისონის კვლევაში იყო 23%-იანი გადაუწყვეტელი, მხოლოდ მაქსიმალურად ჩაძიებული იყო პასუხები. კი, ან მაგრამ მაინც დიდი გვაქვს, ანუ ეს უარი პასუხზე და თავის შეკავება არის საკმაოდ დიდი. ამიტომ სხვადასხვა, მე მახსენდება 2012 წელი, მაშინ გვქონდა ჩვენ, მე სადამკვირვებლო ორგანიზაციას წარმოვადგენდი და მაშინ NDI აკეთებდა კვლევებს და ვეუბნეოდით, რომ არ არის ეს რეალისტური, იმიტომ რომ იმდენი ადამიანი ამბობდა პასუხს და პასუხს რომ არ ამბობდა, სინამდვილეში არ ამბობდა იმას, რომ ოპოზიციური ამომრჩეველი იყო, რომ ამან აბსოლუტურად თვითონ მაშინ დააზიანა ეს ამ ორგანიზაციის კვლევები იმ ეტაპზე, იმ არჩევნებზე და მე ძალიან კარგად მახსოვს დისკუსიები, რომელიც მაშინ მქონდა, როგორც დამკვირვებელს უბრალოდ და მოქალაქეს. ამიტომ ეს პარტიას აქვს ძალიან, მართლ პარტიას აქვს ძალიან კონკრეტული მიზანი, ფსიქოლოგია, ფსიქოლოგიური ასე ვთქვათ მომენტი არის, რომ ყველამ ამ ქვეყანაში იცოდეს, რომ ქართული ოცნება არათუ რჩება, არამედ გამანადგურებლად რჩება ყველა ოპოზიციური პარტიისთვის და ეს კვლევები ზიანს აყენებს ამ სტრატეგიას და შესაბამისად უნდა დავარტყათ ასე ვთქვათ იმ ორგანიზაციებს, რომლებიც ამას აკეთებენ. Ну, მოკლედ, სინამდვილეში მარტივია ეს ყველაფერი, მაგრამ საერთო ჯამში დამკვირვებლების ამ ორგანიზაციების დამკვირვებლებს ჩვენ ალბათ არ გვეყოლება. პომპეოს პასუხი იყო მინისტრის, საგარეო საქმეთა მინისტრის წერილზე და ისინი ცდილობენ, რომ მიუხედავად ვირუსით გამოწვეული პრობლემებისა, საქართველოს დამკვირვებლები იყვნენ. ვიცით, რომ რამდენიმე ასეული დამკვირვებელი ეუთოს ეყოლება და ეუთო არ არის უბრალოდ მაღალი რეპუტაციის მქონე ორგანიზაცია. ანუ მეორე დღეს რომ ველოდებით ეუთოს დასკვნას, იმიტომ კი არ ველოდებით, რომ უბრალოდ გჯერა მათი, არამედ იმიტომ, რომ ეუთოს დასკვნა განსაზღვრავს მსოფლიო აღიარებს თუ არა საქართველოს ხელისუფლებას. და აი ბელორუსში რაც მოხდა და ანუ თუ მათ არ აღიარეს, თუ მათ თქვეს, რომ ეს არ იყო ლეგიტიმური არჩევნები, მაშინ საქართველოს არ ყავს არჩეული ხელისუფლება და უბრალოდ უმძიმესი პროცესები მიდის ქვეყანაში. ეს არ არის უბრალოდ ახალი რეპუტაციის მქონე ორგანიზაციის შეფასება. ამიტომ ეს ყველაფერი წინ გვაქვს. მე მგონია, რომ ხელისუფლება უნდა აცნობიერებდეს ამ ყველაფრის მნიშვნელობას.
ესიციან ეს ყველაფერი ძალიან კარგად და ხო მაგრამ აი სად გადის ხოლმე წითელი ზღვარი თამარ პოლიტიკოსებმა სავარაუდოდ ბევრი რამ იციან თუმცა უჭირთ დასკვნების გაკეთება არჩევანის გაკეთების დროს ანუ წინახე 2012 წელს ხელისუფლების ცვლილება ყველა შემდგომ შეფასებაში ჩაიწერა რომ ეს იყო მშვიდობიანი ცვლილება ამას აცნობიერებენ ხოლმე პოლიტიკოსები რომ პოლიტიკაში დარჩენის შანსი არის მშვიდობიანი წასვლა აი თქვენი შეფასებით ქართული ოცნების ფენომენი სად არის არ ვიცი აი როგორ მართველ გუნდთან გვაქვს საქმე თუ ზღვარი გადის იმაზე რომ ვერ იგებენ და სხვა შორის გია ხუხაშვილმა თქვა ძალიან საინტერესო რამ რომ თუ 40%-ს ვერ აიღებენ პროპორციულ არჩევნებში მაშინ მაჟორიტარებს მეორე ტურებში ისინი წააგებენ ესე იქნება ყველა შემთხვევაში ასე იქნება. და აი თუ აგებენ რა შვებიან, აი თქვენ რას პროგნოზირებთ? ჩვენ მარტივი რამ გვიწერია ამ საარჩევნო სისტემა, როდესაც შევცვალეთ 41%-ს ქვემოთ თუ ხარ, რომც მოიგო ყველა ერთი რომ რომც მოიგო ყველა მაჟორიტარული ორკი უმრავლესობას ვერ ქმნი, არ ყოფნი შეხმები 41-ს უნდა აცდე იმისთვის რომ უმრავლესობა შეკრა და მეორე არის პირველ ტურსა და მეორე ტურს შუალედში ორი კვირა დაახლოებით, ანუ ის დღეები რაც არის, აბსოლუტურად გარდატეხს საზოგადოებრივ აზრს, ანუ ამ როს თუ კი ხელისუფლება რომელიც ამბობს რომ ეს 60% თვიგებდა უცებ 39-ია იყო პირველი ტურიდან მეორე ტურამდე აბსოლუტურად საზოგადოებრივი აზრის გარდატეხვა ხდება ძალიან მოკლე დროში და აბსოლუტურად იცვლება მეორე ტურის შედეგები. მე არ მგონია რომ 40%-ის აღების პრობლემა ქონდეს რომ არ მოგატყუოთ ქართულოსნებას, მე მგონი რომ აიღებს ჩემი აზრით, მაგრამ ხა ეს ვარაუდებია უბრალოდ კვლევებზე, იმ კვლევებზე დაყრდნობით ვამბობ, რასაც უყურებ. მე მგონი 40%-ის აღების პრობლემა არ ექნება, მაჟორიტარებისშიც არ ვიცი ნახოთ რა სიზავს. ნუ თუ ესე მოხდა, რაც ძალიან არა რეალისტური მგონია, მაგრამ თუ 40-ზე ნაკლებია იყო, მაშინ დიდი შანსია რომ მეორე ტურები წააგოს, მაგრამ არ ვიცი ეს რამდენად მოხდება. თავარი უფრო არა ჩემი აზრით, ანუ თავარი არის ხელისუფლება, რასაც ცდილობს ახლა და თქვენი კითხვა იყო, რომ ანუ აი მათი როგორ მოიქცევა ის რო თუ ხდება რომ აკეთებს საერთოდ, ანუ რას ცდილობს, ანუ პირველ რიგში ცდილობს იმას, რომ რასაც ნებისმიერი პარტია ეცდებოდა რომ მოიგოს, ოღონდ მოიგოს ისე რომ არალეგიტიმურად არ გამოცხადდეს არჩევნები, იმიტომ რომ ის მოგება არ არის, თუ არალეგ თუ მსოფლიო არ მიგიღო როგორც არჩეული ხელისუფლება, დამთავრებული ხარ უბრალოდ, ანუ ამას ვერაფერს ვეღარ იზამ, მithumete საქართველო ბელორუსია არ არის და კი ბატონო საქართველოს შემთხვევაში ეს კიდევ უფრო განსხვავებულია და უბრალოდ არ არსებობს. მაშინ საქართველოს ხელისუფლება არ ყავს და ხელახალი პროცესი იწყება კრიზისში და არჩევნები და ასე შემდგომ. კი ბატონო. სულიად სხვა პოლიტიკური სიტუაცია არის ასეთ დროს. ამიტომ ისინი ეცდებიან იმას, რომ არჩევნები მოიგონ ლეგიტიმურად, ანუ ისე რომ მათ ლეგიტიმაციას პრობლემა არ შექმნას. თუ აღმოჩნდა, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი მათ ხარს არ უჭერს და ოპოზიცია იგებს, მე ძალიან დიდი მედი მინდა მქონდეს რომ გააცნობიერებს ხელისუფლება იმას, რომ ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება იმას, რომ შვიდობიან გადაბარებას ალტერნატივა არ აქვს. თუ ეს ასე მოხდა, მე ამის მოლოდინი არ მაქვს, მაგრამ თუ ასე მოხდა, მე მგონია რომ ამის გათვითცნობიერებას შეძლებენ, იმიტომ რომ უბრალოდ სხვა გზა არ აქვს. გასაგებია. ოპოზიციის ფლანგი ჩემი ფასეთ, მე ბევრი კითხვა დაგისვით ხელისუფლებასთან დაკავშირებით, ოპოზიციის ფლანგი ჩემი ფასეთ, იქ საკმაოდ ბევრი რამ მოხდა ბოლო ორი კვირის განმავლობაში, თუნდაც მაგალითად ის რომ ნაციონალურ მოძრაობამ პრემიერობის კანდიდატად მიხეილ სააკაშვილი დაასახელა, რამდენიმე უბანში საერთო კანდიდატზე შეჯერდა ოპოზიცია მხოლოდ რამდენიმეზე. ნახეთ შედეგები მაჟორიტარულ ოლქებში, სხვა შორის ედისონმა დათვალა ფორმულას დაკვეთით რამდენიმეში, აი რა სურათია ოპოზიციის ფლანგზე, ესეც რომ მითხრეს თქვენი შეფასებით. იცით რა, ოპოზიციაზე ეს ერთიანად საუბარი ცოტა რთულია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პარტიისგან შედგება და ძალიან ჭრელია ოპოზიცია და ეს ერთიანად საუბარი ცოტა რთულია. მე რომ არ მოგატყუოთ, ჩემთვის ცოტა ქაოტური იყო მთელი ეს პროცესი, ეს რაღაცა შეხვედრები ამ შემთხვევაში, ანუ როგორც ერთი მოქალაქე კარგად ვერ ვხედავდი, ასე ვთქვათ, რა სტრატეგიით, რა გეგმით და ეს დამაჯერებლობა და რაღაც ეს გამარჯვების გამოსხივება, ასე ვთქვათ, პოტენციური გამარჯვების გამოსხივება, მე ამას ვერ ვხედავდი სამწუხაროდ. ამას ხელისუფლება, მართველი პარტია უფრო ცდილობს, რომ ეს გამოასხივოს ვიდრე ოპოზიციური პარტიები. თუმცა ქვეყანას იმისთვის რომ დემოკრატიული პროცესები გაგრძელდეს, ძალიან ჭირდება რომ ამ პარტიებმა, აი ამ ოპოზიციურმა პარტიებმა შეძლონ რომ
ან თუ არ მოიგებენ, მაშინ ისე მაინც არ წააგონ, ასე ვთქვა და ისე მაინც არ დამარცხნენ, რომ ძლიერად არიყვნენ პარლამენტში წარმოდგენილი. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიცია ვინც არ უნდა იყოს, იყოს ძლიერი პარლამენტში, იმიტომ რომ სხვანაირად ამ ძალაუფლების დაბალანსება, შეკავება ვერ ხდება უბრალოდ და მერე გადადის ეს დაუბალანსებელი ძალაუფლება გადადის უბრალოდ ბოროტად გამოყენებაში და უბრალოდ ქვეყნისთვის არის ძალიან დამაზიანებელი. Амитом, ну, არ ვიცით, ანუ პროგნოზების გაკეთება საკმაოდ რთულია. Მე ისე არ გავაკეთებ პროგნოზებს, როგორც ქართული ოცნება აკეთებს, ძალიან თავდაჯერებული რაღაც ჰაერიდან მოტანილ ციფრებზე დაყნობით. Убралот მე მინდა молодინი მქონდეს და იმედი მქონდეს იმისა, რომ მომავალი საქართველოსი არის კოალიციური მთავრობის, სადაც ერთ პარტიას, ერთ ადამიანს, ერთ პოლიტიკურ ძალას არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ბოროტად გამოიყენოს მის ხელთ არსებული ძალაუფლება. Პრინციპში ყველა კვლევა აჩვენებს, რომ ამის სურვილი აქვს მოსახლეობას, 94% მიდიოდა, ალბათ ან აუცილებლად გადაწყვეტით ჯამი ესა იყო ედისონის კვლევის მიხედვით არჩევნებზე. გეგმოსავიდეს, ძალიან მაღალი პროცენტია ეს. გამოცხადება არჩევნებზე ყოველთვის იყო პრობლემა არჩევნებზე, გადამწყვეტ წლებში ჩდება ხოლმე ამორჩეველი საარჩევნო ყუთებთან და აკეთებს არჩევანს. Აი ეს მაჩვენებელი, რომ ბევრი მიდის ძალიან, მოასწავებს იმას, რომ რაღაცისთვის მიდის ეს ხალხი ხომ არჩევანის გასაკეთებლად. ბევრია გადაუწყვეტელიც. Აი, უბრალოდ არ ამბობს. Ან უბრალოდ არ ამბობს, ხო, ამ ფაქტორზეც აკეთებდნენ აქცენტს, რომ არ ამბობს, ახლა არაწყობს და მივა და გააკეთებს ამ არჩევანს. Თამარ, თქვენ რომ უყურეთ საარჩევნო სიის პრეზენტაციას ქართული ოცნების, აი, რა შთაბეჭდილება დაგრჩათ? მე მახსოვს თქვენი წარდგენა გიორგი კვირიკაშვილის პრემიერობის, ანუ პრემიერ კვირიკაშვილის გუნდის წევრების წარდგენა, შეიძლება ასე ითქვას, ანუ როდესაც თქვენი საარჩევნო სია წარდგა. აი, თქვენ რომ უყურებდით ახლა თქვენი ყოფილი კოლეგების სიას, მესამე ვადით მსურველი ქართული ოცნება, როგორ შეგიძლიათ დაახასიათოთ? Ам პირველად ცოლზე მეკითხებით, ხო, ანუ ვისი წარდგენაც, ხო, ნუ ამ ადამიანებისგან ნაწილს მე საკმაოდ კარგად ვიცნობ და პატივსაც ვცემ და საქმეშიც, ანუ ისინი საქმიანი ადამიანები არიან, ასე ვთქვა და ცუდი ნამდვილად ყოველას არ ვიცნობ, მაგრამ ამ რამდენიმეს ვისაც ვიცნობ, ცუდი ნამდვილად არ მეთქმის, მაგრამ საქმე სხვა რამეში, ანუ მათ არ მინდა რომ მიწყინონ და მათ არ მინდა რომ ცუდად მიიღონ, უბრალოდ როგორ არის იცით, ანუ ქართული ოცნება როგორც პოლიტიკური ორგანიზმი, ასე ვთქვათ, არის ძალიან წავიდა ესეთი ვერტიკალური ცენტრალიზაცია, ასეთი ძალიან მყარი და მძიმე ვერტიკალისკენ, რაც მას არ ქონდა და რაშიც რაც ქონდა თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობას, როდესაც ერთი ადამიანი ან რამდენიმე რაღაცას გადაწყვეტდა და იმის იქით გასაქანი არ ქონდა, უბრალოდ ის უნდა გაგეკეთებინა, იმ მესიჯებით უნდა გელაპარაკა, სიტყვა სიტყვით უნდა გაგემეორებინა. Оцнебац гахта асети, ано ай ту гагахсендебат ერთი ადამიანი მაინც, რომელიც პარტიული ხაზის და მესიჯს მიღმა რამეს იტყვის, ანუ არ გაგახსენდებათ, ვერ გაგახსენდებათ, ვერც ამოცეულში ვერ აღმოჩნდება ეგეთი ადამიანი, რომელიც აი მისულ მესიჯს მიღმა პოზიციას იტყვის და იტყვის, რომ ანუ ეს ჩემები კი ესე ფიქრობენ, მაგრამ მე ამასთან დაკავშირებით ცოტა რაღაცა განსხვავებული აზრი მაქვს, ანუ მე ამასთან დაკავშირებით, ან შიგნით იტყვის იმას, რომ აი ეს არის ასე კაცი ვინ არის, პრემიერი გახარია, არის ეს პრემიერი გახარიას გუნდი? არა, ну ეს მცირე ჯგუფი არის, რომელსაც ოფიციალურადაც ასპოზიციო პარტიას თავმჯდომარე ყავს, გენდივანი ყავს, აღმასრულებელი დივანი ყავს და ესენი არიან, ხო, ადამიანები, რომლებიც რაღაც გადაწყვეტილებებს იღებენ, ძირითად გზავნილებს არიგებენ და შენი როლი, მე ისინი ალბათ მეც წარდგენა, როდესაც მოხდა, მე თვითონაც რომ ახსენდება ჩემი თავი, ან ძალიან ენთუზიაზმით ვიყავი მომართული, რაღაც იმედი მქონდა, რომ ბევრ რაღაცას გავაკეთებდი, რაღაცა პროცესებზე გავლენა მექნებოდა და ეს ადამიანებიც ალბათ აი ამ ეიფორიაში არიან, რომელშიც მე ვიყავი 2016-ში და მე უბრალოდ კედლებს აწყდები და მე უბრალოდ ხვდები, რომ რაღაცა ინსტრუმენტი ხარ, რაღაცა ელემენტი ხარ აი ამ რაღაცა დიდ ჯაჭვში და სინამდვილეში ეს შენი იდეალისტური მოთხოვნილებები უბრალოდ გასაქანი მათ ვერ ექნება და უბრალოდ ძალიან ცოტას გააკეთებ, ანუ ვერაფერს ვერ გააკეთებ. და თანაც ეს 2016-ის მერე პარტია კიდევ ძალიან შეიცვალა. ამიტომ მე მათ მინდა წარმატებები უსურვო, მაგრამ არ მგონია რომ რა ხაზიც ექნება ზემოდან პარტიას იმის მიღმა, ვინმე რამის გაკეთება შეძლო. ზემოდან პარტია, ეს არის კალაძე კობახიძის გუნდი, თუ ეს არის უშუალოდ ბიძინა ივანიშვილი? ცოტა ყველა არის ალბათ, ანუ იქ არის ნამდვილად არის ირაკლი კობახიძე ძალიან დიდი დოზით, ასე ვთქვათ, ამ სიაში წარმოდგენილი და რაღაცა სხვებიც ალბათ პარტიის ლიდერშიფიდან, როგორც ხდება ხოლმე ხა ბიძინა ივანიშვილი თვითონ ხوار და წერს ამ სიას, ანუ ვიღაცებს ეკითხება, მათ აზრს ითვალისწინებს და ისე წდება ამ სიის შედგენა, ამიტომ ცოტა ალბათ ყველას ინტერესი არის წარმოდგენილი, უფრო დიდი დოზით ალბათ აღმასრულებელი. გასაგებია, თამარ, ასევე მინდა გითხოთ, არ მინდა ისე გაგიშვათ, რომ
арки тхот анаглис борзе чуен дежонаси гуэголеба сота ханши стумрад да мас китхаут китхобс ромелис тагроу да принципши амас обаши маграм арико ис марто эрти портис тема амас картули оцнебац карга датсно биереб да тауис дрозе машинац албат роца гуэрикашули зросес проекти дамткиц да машинац роца помпео могуизодеб да ром давасролот эс проекти да арет документи мохта анаглия пируэли расац картули оцнебац ахсенебен ари спорти анаглия ромелис ахла качеребулия ай Майнц минда асе китхот геополитикури интересидан гамомдинаре, ром упро диди сурати давинахот да арам холод экономикури. Ампортис гачереба ацқобда холод русец. Да эс иго ყველაზე ეჭვიანი китхва, ромелиц ам мимартулебит исмода. Ай ткуენი шепасеба, эс арис проекти, ромелиц гачерда винмес директивит, тундац русетис. Мес ар вици, маграм шедегები тунда вимшчелот албат, хо, ану намдулад ар вици ехла ак ра. Ერთი რომ ტედი არის ძალიან ყოველჩემზე ბევრად კომპეტენტური რომ საქმეზე ილაპარაკოს და ის ისაუბრებს. მეორე არის ეს რა დირექტივა იყო და რა არისო მე ხა მე ამაზე ნამდვილად ვერ ვილაპარაკებ. უბრალოდ ქვეყანაში ჭირდება ეს სპორტი საქართველოს იმისთვის რომ გარდა ეკონომიკისა და ეკონომიკური განვითარების როგორც თქვენ თქვით იმისთვის რომ თავი გადაერჩინოს და ვიარსებოთ ასე ვთქვათ და რუკაზე ვიყოთ ამისთვის გვჭირდება რომ ჩვენი უსაფრთხოება იყოს დაცული რაღაც გლობალური ინტერესები და გლობალური პროექტები, ხო, როგორც არის ნავთობსადენი, როგორც არის ეს რაღაც პორტი და ასე შემდგომ. ამიტომ ასეთი პროექტები ქვეყანას ძალიან ჭირდება და მე იმედი მინდა მქონდეს, რომ ამ შეფერხების მიუხედავად ეს პორტი მაინც ექნება ქვეყანას, იმიტომ რომ ჩვენი არა მხოლოდ ეკონომიკა, უსაფრთხოებაც ძილად არის გადაჯაჭული ასეთ პროექტებში. კი ბატონო, ბოლო კითხვა და გაგიშვებთ, ივანიშვილის გადაწყვეტილების გარეშე ამ პროექტის შეჩერება წარმოგიდგენიათ? არ ვიცი, ვერ გეტყვით. ძალიან ძალიან დიდი თემა არის და ძალიან რთული არის. ბიზნეს ივანიშვილს კითხავდნენ. პირდაპირ ხელს ვერავის ვერ დავუწერ, ამიტომ პირდაპირ გამიჭერდება პასუხი. ძალიან დიდი მადლობა. თამარ ჩუგოშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ყოფილი ვიცესპიკერი, ახლა დამოუკიდებელი დეპუტატი. სხვა შორის, არ ვიცი, აპირებთ პოლიტიკური გეგმებით დაბრუნებას. ამარჩევნებში არ. შემდგომ? სამომავლოდ კი. კი ბატონო, მეტის თქმა არ უყარს ხოლმე თამარ ჩუგოშვილს, საკუთარ პოლიტიკურ გეგმებზე ამბობს, რომ ჯერ ჩამოყალიბებული არ არის. ერთი რამ გავიგეთ, რომ ის ამარჩევნებში არ მონაწილეობს, შემდგომ ნახოთ.